რა არის ახალი? 5 ნოემბრიდან დაიმატე ახალი თემატური პაკეტი აჭარა სპორტი. სრულიად უფასოდ და უყურე აჭარა სპორტ TV1-ზე და აჭარა სპორტ TV2-ზე ინგლისის პრემიერ ლიგას და სხვა ყველაზე მნიშვნელოვან სპორტულ მოვლენებს ქართველ კომენტატორებთან ერთად. ისე ამოვნე Silk TV-ის კიდევ უფრო მრავალფეროვანი სპორტული სანახაობებით და უყურე ყველა მოვლენას მხოლოდ Silk TV-ში. ფეხბურთი, კალათბურთი, ჩოგბურთი, რაგბი, ხელბურთი, ძიუდო, ჭიდაობა, ფორმულა 1, ძალოსნობა და მრავალი სხვა სპორტული სანახაობა.